მოგესალმებით მეგობრებო ავტოლოგიიდან. დღეს გვაქვს არომას გათამაშება. შეამჩნევთ ამ პატარა ანგელოს, ეს არის ჩემი შვილი. დღეს საკმაოდ წკუპონებ და ამიტომაც გადავწყვიტე რომ ხელში დამეჭირა და ესე გამეთამაშებინა არომა. მოდი ახლა დავაკოპიროთ ჩვენი ლინკი. როგორც შეგვიდით ერთი კვირის წინ უნდა გქონდო და ერთი კვირის თავზე გათამაშება. ასე რომ ყველას დიდი მადლობა და კომენტარებისთვის კონტროლვე. მოდი მომნიშნოთ აქ რომ ერთი და იგივე კომენტარი არ ამოვარდეს, ასევე მომნიშნოთ რომ reply wins გაუკეთა იმათაც გქონდეთ შანსი მოგების და მივცეთ დაწყებას. სადა არის დაწყება? აი correct answer. აა, ой, აქ უნდა შეიყვანა 4 + 3 რამდენი არისო და კი არა, ვიცი, ამ ასოს. დავუკვირდი, ჩვენ მათემატიკის მასწავლებელს და გითხოთ. კაი, 7. რაღაც ახალი დაამოკეს. აი, უკვე დაიწყო 188 კომენტარი. ძალიან კარგი. კაი, აქ უკვე სტარს დავაწერით ახლა და პირველივე გამარჯვებულს ნახავთ ახლა. პირველი გამარჯვებული არის პროფი LTD. რომელმაც დაწერა წარმატებები, ძალიან დიდი მადლობა, თქვენ მოიგეთ, არომას არომატიზატორი, შეგვეხმიანეთ და აუცილებლად განმოგცეთ. შემდეგი გამარჯვებული იქნება, აბა ნახოთ ვინ არის შემდეგი გამარჯვებული, დეა. შემდეგი გამარჯვებული არის გიორგი კანდელაკი, E400 გააკეთე განხილვა. აუცილებლად გავაკეთებთ, ეკლასებზე გვაქვს განხილვა, E400 არ შეხებივართ, მაგრამ მაგასაც შევეხებით. რომ ცოტა BMW დაგვეჩაგრა, მაგრამ ჯერ BMW-ს ფიქრობთ M-ზე რომ გავაკეთოთ და ეს მეორე სპოილერი იყო, მაგრამ არაუშავს. შემდეგი გამარჯვებული, მესამე გამარჯვებული არის ლაშა ხანიშვილი. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ლაშა, თქვენ მოიგეთ არომას არომატიზატორი. ვულოცავთ. შემდეგი გამარჯვებული, მეოთხე გამარჯვებული ვიგით. იქნება BGGT, რომელმა წარმატებები გისურვა, რა კარგი კომენტარებია, რა ძალიან სიამოვნებს, კარგი პოზიტიური კომენტარებს ვასაკითხოთ, ძალიან სიამოვნებს. მეოთხე გამარჯვებული არის BGGT, გილოცავ BGGT და ბოლო დღეისთვის ბოლო გამარჯვებული გვეყოლება გიორგი მამისაშვილი. როგორ ვიგებ? აი ესე იგი, უბრალოდ. უბრალოდ დაკომენტარებით იგებთ. აუცილებელია რომ კონდეთ გამოწერილი არხი, ეს ჩვენთვის სტიმული არის და პლუს მაგას ყოველ 1000 გამომწერზე გვექნება ეს გათამაშება. დიდი მადლობა. ახლა ის. ოკეი, ხელი მამიკო.